გაიცანი მაყურებელს. მოგესალმებით, მე ვარ ზურა იდაძე, ქალაქი ქუთაისიდან, 16 წლის. რას მოელი სატელევიზიო ფესტივალს? წარმატებას, ეს პირველი გამარჯობა მინდა რა. რაც ამ ქვეყნად სიყვარული მეფო მე ყველასი მოთრიალე ვარ ჩემი სიყვარულის დიდო ღმერთო მე დღითი დღე შენით რბობა მგლა ყველა ფერი რაც გამაჩნდა გაქრა უნაზე სიგრძნობა დამდევსა ყველა ფერი ყველა ფერი გაქრა დამიბრუნდი დამიბრუნდი ჩვენი ძლები სანთელივით გაქრა და სიბერე უკვე აღარ მგლავს როგორ მინდა, როგორ მინდა კარგო დამიბრუნდე, დამიბრუნდე კვლა გავადრო და მოუგვებით შვილებს რომ სიყვარულს დიდი ძალა დაიცოდე მეყვარები ისე დამიბრუნდი, დამიბრუნდი დამიბრუნდი ყვა